მალხაზ ქაჩიშვილი, აპლოდისმენტები. ქაჩიშვილი, სალამი. ნიკოლოზ, კახეთიდან ისეთი ღვინო მოგიტანე, ისეთი ღვინო. მისი ბადალი ქვეყნა დარალი და აგემოვნე როცაგენებოს. გაიხარდი. მადლობა, მადლობა. მეც დავაგემოვნე. შენც ვთვის. ნამდვილად. ვინოს ხანდახან. დიდი მადლობა, გაიხარეთ. მადლობა. მადლობთ, მადლობა. რატომღაც ახლა თქვენ რო ჩამოგეტანათ ელარჯი უფრო ის გამიკვირდებოდა. ვინო გასაგებია, ძალიან სასიამოვნოა მომძანდით თან ვაშკაცებთან ერთად. რა თქმა უნდა. ბაბაჯანასავე წყალს ავყიდიო და ვინო მოიტანა აი ადამიანი. ეს არის. გაიხარეთ. თქვენ ანკეტას გადავხედეთ 40 წლის მზანდებით. დიახ, დიახ. სიგნაღიდან გადასარები კარგი ადგილიდან ხართ? საყვარელი ცხოვრება. საყვარელი ცხოვრება, ზაღლი ვირი, ვირი გასაგებია, ზაღლი და ჩანჩალი. ვირი გასაგებია. გაიხარეთ, რა ვიცი, მე წარმატებები მინდა გისურვოთ და მე დავდოს გისურვებთ ბატონო ბახას. კი ბატონო, გინოდარის სტუდიაში. არაფერი ეს ქურთუკები რამ რაიმესთვის ჭირდებათ თუ უბრალოდ ტემპერატურას ვინ არჩულებთ? თქვენინება. მე შეგახსენებთ წესებს. წესები ყველა მიცით, მაგრამ მაინც 5 წუთია. პირველი წუთია 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარიანი და მეხუთე 1000 ლარი. მაშინ ასე თქვენ შეგიძლიათ წარმატებულად დამთავრებული წუთის შემდეგ თანხა აიღოთ და წაბრძანდეთ, ან გააგრძელოთ ამაში, მაგრამ თუ ვერ შეძლებთ ჯიურის გაცინებას, თქვენამ თანხას დაკარგავთ. წესები გარკვეული, გასაგები. მაშინ მე წარმატებებს გისურვებთ. აბა თქვენიცით. 3 2 ერთი. კახეთიდან ცეხების უშტაბაში გახლავარ. მოსულ ვარ რომაო თქომაო ერთვის მეშვენე სიტყვა რო თქო შაილება ნიკოლოს. მე და ჩემ ძმასა ერთი ელემი ჯორი ყავდა კაცო. თვალებიდან თეს გეზელათი ყურებოდა. ერთულად ეჩვენებოდა ხოლმე იმ мама ცხონებულსა იმას ამაშა. ვაჭმევდით, ვასმევდით, ზედარავს ხდებოდით რომ წელია ეტკინოსო, მაგრამ мама ზახსაო, მაგაშსაო მაშა. ერთ ხელაცა მარგარინასო მოიდა ბიჭაჩემ. მოიწე. კაცო, გარე. ბავშვები რომ გვერდს მშვენებენ. ბატონი მალხაზი ჯიბეში 50 ლარი ჩავიდა ხოლო გიგას. ხებას 50 ლარი მოაქვს. ელამი, ელამი. ო, ბალა, ბალა. ეგაი ჩაქსოი მაგაში. ელამი. კარგია, ბატონი მალხაზი, გილოცავთ 50 ლარი თქვენია. ალბათ ვაგძელებს თამარს, ხო? კი. ყურადღებით გიგა. ნუ დადი, დაგვიკეთებ. ეს 3 2 1. ერთ ხელაცა ბიზა ჩემი მოიდა კაცო. გედა გვეკიდა, გინა თორა, ჯორჟე სამშვით, ჯორჟე სამშვითო კაცო. პახამილიაზე მინა უნდა გამოვიდეო. ვეუნე ბიზა ჩემო, ესა ჯორია განა მინერალური წყალია მეთქვი კაცო. არაო, მაინც იძახის, ჯორჟე სამშვითო კაცო. თავი აღარ გაგვალება. მე ვთხარ ბიზა ჩემო, აი ოჟები დაიჭი, ოჟები დაიჭი. წელს იაშიაჟე რადიკულიტი აქვს მეთქვი კაცო, წელკავი. თუ გინა აი უკან კულტურზე შეაჯექ მეთქვი. რა სამობო გაუხარდა კაცო, ოღონდა ცაო, ჯორზე შემსვითო, ოღონდა ცაო და სადაც მეთქვი იქ შევაჯდები ჯორსაო. ვა კაცო, რა ქნა, ხო და? ბეს ვიზა ჩემ ოჟე ფხეში წავა. ის შარიშური მესმის ყველა ხრინა რაღაცა ისე შარიშური. კარგი იყო ეს. ყველა იცინის. მე გაგაცინე. კარგი, მოდი, მოდიშიო, კაცრა. მოდიში. ამიტომ. ბატონო მაყას გილოცავთ 100 ლარი თქვენია. ვაგძელებთ თამაშს. აბა 3 2 1. ვიდა ჩემა კაცო, ოჟები რომ ხელი წაავლო. დადაჯდა მჯორსა კაცო, ამ გამწარებულმა ჯორბა ყარა და ყარა ტლინკები, ყარა და ყარა ტლინკები კაცო, ვიდა ჩემსა მაღლა ჰაერში ისრო და როგორცა ლაყი კვეცხი, აიგრი აჭანჭყარა და აჭანჭყარა. ვიდა ვიდა მე მაგალითი უნდა ვიღო შენგან. ვიჭებო დაბსტა დაისვენეთ, რა ვიცი. მიდი, მიდი. ხო, გავიძო. 200 ლარი თქვენია. ვაგძელებს. საბოლოოდ. აბა ვაგძელებთ. აბა, მოემზადეთ. წავიდა. როგორც ლაყი კვეცი, აი გაჭანჭყარები და კაცო, რაც ეჭამნა და რაც დელივნა რა, როგორცა მოცეკვავი შადრევანი, პირიდან იგერი ასხამდა კაცო. დღესაცა გამწარებული ყვირის ხოლმეო,
სასმელი და ჯულ თვალთან გამარახოთ, ოკაცო! დედაკაცი მედაება, დედაკაცი! ჩემს კოზე ვერ გამიტარები ხარ, ოკაცო! ვერაო, ვერაო! ვეუნები რატო, დედაკაცო, რატო! ჯულ ტვინი ბაჭაი მეთქვი და შენ კოზე გამივლი და გამოვლი მეთქვი! არა, ვერაო, კაცო, ვერაო, რატო ეუნები დედაკაცო, იმიტომაო, რობაო, ჯულ ტვინი გაჭამო, წიხლები ქანევარო და ეჩვიო, მე რაღავქანაო, რაღაო, რაღაო! ეუნები დედაკაცო! ჯორი სიხლი, საწენი არალი მეთქვი კაცო, არა მეთქვი, არა. დედაკაცი ქალაქელი მღავ კაცო. დამღუპა და დამახცია. იჩემი ელები ჯორია რა, ბაზარში გამაყიდინა, დამაყვარინა და გამაყიდინა კაცო, გამაყიდინა. Ormos da otchi odama fixire. Metis kapsi nebeli mi ara var. Badashori siqo bolo tsamebi. 400 lari tkenia batono vakhepa. Ambavshebs ras verchi. Ara bavshebs ekhla. Ubrod bashi ri gaeshe ra vega. Vatrov Nikolas tavsikaebs, magara varausha. Esa Nikolozia katso patara tetri zvigeni. ე თონე კუსა და თავყაიბეს ხვარსაიჭა. იმიტომ ცალი ეგეთ შამსებული, მაშა. ნიკოლოსა, შუფში კი გა, მაგრამ ლოყებში გავთვარ. აბე ერთი ნახე სულეთში, ნიკოლოს, იურვენე. აი. აბა ნახე. აშა, აგია გაიცინებს. ამერაშიც ნახოთ, აბა. აჰა. ამერა გასაგებია, რა გასაგებია. ამერაშიც ნახოთ, აი ხედა. რატო მიცინო და თორმე. ნიკოლოზი. აგე? აგე ორეულია ორეული მაგრამ ჩემ ბავშობა ორეული და მეორე ჩემი ფოტოები აქვს როგორ ჩემთან ერთად აქვს აი და ისა გავაგზავნოთ 1000 არა საბიდე გოგია კაცო გოგია რაც გინახავს ვეღარ ნახავ კინო როა ხო გოგიასაო შალფოლები ქონდაო როგორცაო ფსაო ვიცაო აბეთია ჩვენი აბეთი ნახე შალფოლები შალფოლებში გავთვარე გავაეთი ნახე აი რა გაიცინებს ოკაცო? მეც რომ ანახოთ არ შეიძლება, მეც ვარ აქ. ვირიც რომ სადილობს იქვე. აი, სადილობს თამადა, კაცო, თამადა. დაჟე თამადა და უჩევთ, რა აი. თან იუბილარიც არის. ორი ტოქი. აჰა. და საინტერესო რომ იციან, მარტო სუფრასთან თამადა. საინტერესო რომ კოლაჟით ვარ. ვირიდან თამადა და თან იუბილარი საკუთარ დაბღეზე რომ შემეგეთ მიერთო. ყველა ფერსვი თავი თავზე აიღო ირმა. აა, ვაგზელებთ თუ შევწყვიტოთ და ბოლო წამები. შევწყვიტოთ, უბრალოდ, ხო, შევწყვიტოთ. შევწყვიტოთ. არა, განა არა, ყველა ფერი მაგარი. აი, მოსა, რა გაველენ გასო, რა გამობლებს მაგრამ მაიცა უნდა. არა, თუ არის დარჩენილი შეგვიძლია ვითამაშოთ. არა, როგორ არის ყველა ფერი გაქვს, აბა, როგორ იმასე და საკმარისია. პირველ ეტაპზე ვიჭემსაც ეკითხოთ რა, ერთი წუთი ვიჭემო, კაცებო რა. ორეულო, მიდი, ორეულო, მიდი. თამაშო! გაასუფში თუ არა. თამაშო! მამა რასაც იტყვის? დარიგებულია ბავში, მამა რასაც იტყვის? სახლში ოთხას ნარი სამზეო და გატყდეს. კარგია, ბიჭები წილში არიან. მოკლედ, წვეთ თამაშს. წვეთ. თქვენი ნება. მაშინ აპლოდისმენტები დამსახურებულებს. ესა ყურა ბაზა და ციტელი კატუნებს რომ იყრის თავ შეყვარებული საწოლის ეს ორი აბა შენა ეს ორი უზარშული კიდე შენა დიდი მადლობა კარგად ბრანდებოდი კარგად ბრანდებოდი